მე სამები ძურფასო მეგობრებო, ჩვენ ვიყოფებით რუსთავის აგრარულ ბაზარში, სადაც შევეცდებით გავიგოთ პროდუქტებზე ფასები, შევეცდებით გავიგოთ ასევე როგორია მყიდველთა რაოდენობა, მოიმატა თუ მოიკლო მყიდველების რაოდენობა და საერთოდ როგორი მდგომარეობა ხალხში, მყიდულობს თუ არა ხალხი პროდუქტს და უჭირ თუ გულკინ ჩვენს მოქალაქეებს. ალბათ თისანა მყიდველი როგორია? მყიდველი ხშირად შემოდის? ბევრია მყიდველი? არა, არ არის მანდა მაინც. სამთარია შეგო და სახში აცხობენ თითქმის და აკიზე ნაკლებად იყიდება ახლა სამთარში. და ადრე როგორი მდგომარეობა იყო? ანუ ძველ დროს და ეს იყო, მაგრამ ახლა აი ამ იმაში იყო სამთარი როა არ არის იმდენი ხალხი. ეს მარტო ზამთრის ბრალია თუ საერთოდ ხალხში ფული არ არის და მაგიტოც? აი შეიძლება ფულიც არ არის, მაგრამ ისე და პროდუქტებზე ფასები როგორია? გაძვირდა პროდუქტები? შუშ და გაძვირდა, კი. ყველა ფიქს მე მომატა, კი. ძალიან არის სხვაობა? ახლა სხვაობა რა ვიცი, ახლა მანდა მაინც. და რა უნდა გქრას მაშინ ამ გაჭირვებულ ქვეყანაში ხალხმა რითუნ დაირჩინოს თავი თუ გაძვირდა? რა ვიცი, შუ. რა ვიცი, ბა. გაგვეცანი თუ შეიძლება? მზია მქვია. ქალბატონო მზია, დიდი ხანია რაც აქ მუშაობთ? კი. მაგრამ ამ ადგილზე არ არის დიდი ხანი. საერთოდ ბოლო პერიოდში თუ აკვირდებით ხალხის მყიდველების რაოდენობა შემცირდა თუ არა? ძალიან. ძალიან შემცირდა. და რისი ბრალია ეს თქვენი? აბროვით, მე საიდან ვიჩიდეთ იქ. და საერთოდ პროდუქტი ქართული ეს თქვენ რაც არის ნატურალური ქართული? სუ ყველაფერი, სუ ყველაფერი ქართული, ნატურალური სუფთები ყველაფერი. და საერთოდ ხალხი რას ამბობს, ვინც მოდის მყიდველი, ანუ შედარებით ნაკლებს ყიდულობს პროდუქტს უფლობის გამო თუ როგორ არის? ნაკლებს კი არა, საერთოდ ძლივს წუდებიან, რომ ყიდულობენ. ძლივს. ნაკლები ითქმება, რომ შემწირდა. მაგრამ ეხლა თუ იყიდებოდა 10 კილო, 1 კილო არ იყიდება. ისეა შემწირებული. ანუ ხალხს უჭირს? ბატონო, უჭირს ძალიან. ძალიან გაჭირვება. ეს რამდენი ხანია რაც ეს ტენდენცია წამო დიდი ხანია ასე შეიმჩნევა? 1-2 წელი მაინც არის რაც ესე შეემჩნა ბაზარს. ამ შედარებით მოიკლო, ხო? შედარებით კი არა, შედარებაც არ არის. იმ დონეზე მოიკლო. დიდი მადლობა. დიდი ხანია რაც აქ მუშაობთ? კი. და როგორი მდგომარეობა ხალხი, მყიდველი ბევრია? არა. და რის ბრალია ეს ყველაფერი კლიმას? საერთოდ გაძვირების. და პროდუქტი გაძვირდა. დიახ. საგრძნობია ეს იგრძნობა ეს გაძვირება? დიახ. და ხალხი რას ამბობს თვითონ? უკმაყოფილონი არიან, რადგან ძვირია ყველაფერი. და თავისთავად ვინც ყიდულობს პროდუქტს, ალბათ შედარებით ნაკლებს ყიდულობს. დიახ, თუ უნდა ყიდულობდნენ 3 კილოს, ყიდულობენ კილო ნახევარს. ანუ 4 კილოში 1 კილოს ყიდულობენ. და საერთოდ თქვენი აზრით და თქვენ რასაც უყურებთ ხალხის მდგომარეობას, ხალხს როგორი სოციალური მდგომარეობა? ძალიან ღარიბი არიან. ღარიბულად არიან ძალიან. გაღარტაკ და ხალხი. ფული არა აქვთ. ვერაფერს აკეთებენ. ვერ ყიდულობენ. უჭირთ ძალიან. და პროდუქტი ახლა თქვენ რომელზეც მუშაობთ, ეს ქართული პროდუქტია? დიახ, ქართულია. და ნატურალური. გორისა, ნატურალურია და კარგია. გარდა ფორთოხლისა, ფორთოხალია მარტო თურქული. და ფორთოხალი, ქართული ფორთოხალი თუ არის საერთოდ? არა, არ შემოსულა. და ესე სხვაობა ფასში არის ძვირია? კი. არა, ქართული ფორთოხალი უფრო იაფია ვიდრე თურქული. და მაინც თურქულს ყიდულობს ხალხი? არა, გვაქვს. როცა შემოვა, არა, მაშინ ქართულს ყიდულობენ. იმიტომ რომ იაფია შედარებით. და მხოლოდ მაგისკა. მხოლოდ მაგისკა. ადლობა. აი ბაძრობა, ლაროთში ამიგე, ლაროთში ამიგე, ლაროთში. აი ფრადამ, ათ კაფე დაჩება მოგება. არ არის ბაზარი ხა. დღეს შედამე საერთოდ ერთ ბაჩკა ამიგე ძერ ეს არის მესამე ჩულო. უნდა გავიგე. ეს რა მაინტერესებს საერთოდ მყიდველი თუ შემცირდა, ბევრი შემოდის მყიდველი. მყიდველი საერთოდ არ მოდის. ადრე როგორ იყო? ადრე კაი ბაზარი იყო. ტიბეში ქონდა ფული, ახლა არა. ხალხს ფული არა? არ არის ხალხს ფული. არს ფული არ არის, არ არის ვაჭრობა, არს ხელფასი არ არის, არს აი მშვავა არ არის. და საერთოდ თვითონ ფასები როგორია თუ გაძვირდა ძველ დროსთან შედარებით? ფასი არის ერთნაირი არის. აი ვაჭრობა არ მიდის. ვაჭრობა არ მიდის. ხალხები აღარ შემოდის. არ მოდის ხალხი. დიმ სხვა. და უმნიებონ
трудно, семья трудно. Здесь вон, сердце сейчас операция надо, а денег нету. Вон, сказала, обязательно у вас сердце надо, счет стояла. И одна полная ребенка. Здесь стоят 20 лар, 15 лар мы торговала. Это как будет жить? Халх я рогак, нахуй царил базар, шулю. А винарарис базар, шаханшенч нахуй, а винарарис. Адру халх бевери, кнобат карги ярис. А что без ехала рога карги. Ага, что рад, рад жорда, ханари. Ти тот сал яд капи цани, рамден муша бот, шен живет сейса. Ад капи ти тот сал. А чем, чем я, хо? Хо, чем я бунарду, чем я бария. Муша бот, ага. Нахуй рукор хилья. Залян рукор ми магар гагиди, отчалари гагиди, ага, дрис. Из пурисунда, из процессунда, медзамал я арвигиди, ми шули скрипцили. Нахуй рам дель медзамал я, кули сугалы. Ми магу купила. Я одна больной ребенка дома. Сын больной, я сама больной. Смешили дам дюрай, амхенакали, там уже текст везетели скали. Так мушал. Раз мушал, пак садом разеви мушал. Ара, ара, пресар ракете. Да, твен продукты же пасема моима, да? Тех моима, да. Коэла ферма моима, да, магазия. Да, базаши кида, хо, сами лари, отхи лари, ро, верги хитня, вера перда, верги чамия. Ану, кау ареста. Тех, тех, кау ареста, цхоуреба, да, кау ареста, цхоуреба, пьери дау дивар. Рамдеги хания хорсиар ми хитнен да хорсиар ми джамия. Эс хоре бари, титон аба титон айгон асаму цилари, титон айгон да исе ис хорон чвер ут хор. Часа цмени бемер ми хитнен да даса хори, ай пехвела дау дивар. Часа ис ро веги до сачма свагар, урс вагар игеди. Эсэ тирам ека, ай шейдз леба, кацо титон ро эсэ пупуне баш хоро бэнда, имачи халхи арена не бад. Халхи арена не бад. Ай эс зэ натуралу я. Садаулия, картулия. Картулия. Эс продукт продавац. Олапери картулия. Да, мкидвелис раудонеба, როგორია, მოიკლო თუ? ძალიან მოიკლო. Да, рисибралия. Эс рисибралия да ара აქვს შემოსავალი და рисибралия. Хасема მოიმატა. Мкидвели ара არ შემოდის. Учис, რა თქმა უნდა, учис. Ну, ჩვენც ასე ვზივართ თქვილა, გადასახადი გვაქვს, ის გვაქვს, რა უნდა ვქნათ. Маша, ასე ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ შევეცადეთ გავგვეგო ხალხის აზრი აგრარულ ბაზარში მყიდველის გამყიდველების როგორ მდგომარეობა, შემცირდა თუ არა მყიდველთა რაოდენობა. Ამ ყველაფერზე ხალხმა გამყიდველებმა თვითონ მოვაჭრეებმა გვიპასუხეს, რომ ხალხი ძალიან შემცირდა, ფასებმა მოიმატა. Халх ძალიან უჭირს, აქედან გამომდინარე, მყიდველი არ არის და საერთო ჯამში ყველანი გაჭირვებული არიან.